გვიანი საღამოა, მიხვედით სახლში, ეხლა ფიქრობთ, აი ძალიან დაღლილი ვარ, მოდი უცებ რაღაცა შევჭამ, დავიძინებ და ეგაა. თუ ძირის წინ საკვების მიღებას ფიქრობ, მე გეტყვი, რისი მიღება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, არავითარ შემთხვევაში და რა შეგიძლიათ რომ მის ნაცვლად მიირთვათ. პირველ რიგში, არავითარ შემთხვევაში არასდროს გამონაკლისის სახითაც კი არ მიირთვათ თეთრი პური ძირის წინ. თეთრი პური ზოგადად საღამოს საათებში ისედაც არ ვარგა. რატო იცით? იმიტომ რომ მას აქვს ძალიან მაღალი გლიკემიური ინდექსი. ეგ რას ნიშნავს? უფრო მარტივად რო გითხრათ, ის ჩვენს ორგანიზმში ძალიან სწრაფად იშლება. აი მიირთმევთ თუ არა, სხეული უკვე თითქმის ბოლომდე შლის. ამილაზით, მალტაზით და საბოლოო ჯამში გლუკოზა შეიწოვება ძალიან სწრაფად და უცებ. მერე რა? მერე ის რომ თქვენი პანკრეასი პანიკაში გამოყოფს ძალიან ბევრ ინსულინს. ხო და ის ინსულინი ამ გლუკოზას ეგრევე შეყრის კუნთებში და ღვიდში. და სისხლში დარჩება რამდენიმე საათში არაფერი. და მერე რა? მერე ის რომ ღამის საათებში სისხლში გლუკოზის რაოდენობა მკვეთრად ეცემა. და თავისთვის ეს უკვე შია, თავის ტვინს შია პირდაპირ მნიშვნელობით. ანუ სხეულს კი არ, თავის ტვინს შია. და მერე ეს პრაქტიკულად აი ამ ნერვულ სისტემას ისე გიძებავთ, რომ ღამის საათებში გამოგაღვიძებთ. შეიძლება ეხა არ გამოგაღვიძოთ, ეხა პირდაპირ არ წამოდგეთ და უი ვერ ვიძინებო, მაგრამ აი თქვენი ძირის ხარისხი მკვეთრად დაარღვიოს და დილით რო გაიღვიძებთ, იქნებით ძალიან დაღლილი, იმიტომ რომ უხარისხოდ გეძინათ. და თან დილით რო გაიღვიძებთ, იქნებით საშინელად მშიერი, ამიტომ დილითაც მერე მოგიწევთ, რომ აი რაღაცა მიირთვათ, რომ ეს შიმშილისნობა როგორღაც მოიკლათ. და მე რა ხდება? ანუ ეს არ განაყრებთ ეს თეთრი პური და საბოლოო ჯამში მიდრეკის ხდით უფრო მეტად კალორიული საკვებისკენ, ამიტომაც არის რომ მერე მუცელზე ღიპი მოიმატებს. ძირი დავარდება და საბოლოო ჯამში მთელი დღის განმავლობაში იქნებით გათიშული და დაღლილი. ამიტომ საღამოს არასდროს არ მირთვა ძირის წინ და ზოგადად 9 საათის მერეც თეთრი პური. აბა რა შეგიძლია მირთვა თუ ძალიან გშია და აი გინდა რომ რაღაცით ეს შიმშილის ძნობა მოიკლა. გეტყვი, ეს არის იოგურტი. ბერძნული იოგურტი ჯობია ზოგადად და თუ დაამატებთ თხილს, მიწის თხილს, ჩვეულებრივ თხილს ან მიგოს, იდეალური. იცი რატომ? იმიტომ რომ ძალიან მაღალია ციდების შემცველობა, თითქმის არაფერია ნახშირწყლოვანი და გლიკემიური ინდექსი იმდენად დაბალი აქვს, რომ თქვენს ინსულინის ზრდას სისხლში მკვეთრად არც გამოიწვევს. შეგიძლია საკვებიც მიიღო, ამ შემთხვევაში იოგურტის სახით, დანაყრებითაც დანაყრდე და მშვიდად დაიძინო, არც ძირის ხარისხი არ დაგეღვევა. ასე რომ თუ მაინც და მაინც ძირის წინ აპირებ რაღაცით მირთმევას, მოდი ეს იყოს იოგურტი თხილთან ერთად. გაუზიარეს რჩევას სხვებსაც.